შუადღე მშვიდობისა, 6-სა და 9-ზე ხვდებით ერთმანეთს, ეს რადიო ფორტუნა, გადაცემით 7, რჩევა ფსიქოლოგისგან, მე მარტა ქარუმიძე ვარ და ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ფსიქოლოგი და ტრენერი მაია ხოსიტაშვილი, რომელსაც მივესალმები, როგორ ხარ მაია? გამარჯობა, კარგად. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ და ხარ ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. რა როლი აქვს თვითშეფასებას ცხოვრების ხარისხის განსაზღვრაში? ამ თემას მოვიხილავთ დღეს გადაცემაში. ზოგადად თვითშეფასება არის ძალიან მნიშვნელოვანი და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, ადეკვატური თვითშეფასება გვქონდეს ჩვენ შესაძლებლობებზე, არ იყოს არც გადაჭარბებული და არც დაბალი, როგორც ვიცი, ჯანსაღი თვითშეფასება ბუნებრივია, რაც სხვათა შორის ძალიან ბევრს არ აქვს ალბათ დამეთანხმები, აქვთ ხოლმე აღზრდიდან გამომდინარე, ან გადაჭარბებული, ან ხშირ შემთხვევაში დაბალი თვითშეფასება უყალიბდებათ და ეს სერიოზული პრობლემაა ხოლმე შემდეგ უკვე ცხოვრების მანძილზე, სანამ ადამიანი თვითონ არ განსაზღვროს, რა ძალები აქვს. პირველი კითხვა მექნება ასეთი: როგორ უკავშირდება თვითშეფასება ცხოვრებით კმაყოფილების განცდას? რა როლი აქვს ამ შემთხვევაში? კი ბატონო, თვითშეფასება საკმაოდ კომპლექსური თემაა და ულიმიტო პოტენციალი აქვს გავლენა მოახდინოს ჩვენ ცხოვრების ძალიან ბევრ ასპექტზე. დღეს ვისაუბრებ მხოლოდ ცხოვრებით კმაყოფილების განცდასთან მიმართებაში და ცხოვრების ხარისხთან მიმართებაში, თუ რა როლი აქვს თვითშეფასებას. საერთაშორისო სამეცნიერო კვლევებით რომ არ მოვაწყინოთ, ჩვენი მსმენელი უბრალოდ შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი დაშვება, რომ ადამიანების დიდი ნაწილი საკუთარი ცხოვრებით უკმაყოფილოა და ფსიქოლოგიური მიდგომით ის ნაკლები გამოწვევა, რომ უკმაყოფილო ადამიანების დიდი ნაწილი საკუთარი ცხოვრებით, უფრო დიდი გამოწვევა ის, თუ როგორ რეაგირებთ ამ უკმაყოფილების განცდას. აი მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ბიოლოგიური მოთხოვნილებიდან, ხო, ანუ როდესაც ჩვენ გვშია, ჩვენ ვიღებთ საკვებს, რომ ეს მოთხოვნილება დაუკმაყოფილოთ და მივიღოთ ეს თქვა ბიოლოგიური სიამოვნება. განსხვავებული მდგომარეობა ფსიქოლოგიური მოთხოვნილების შემთხვევაში, ანუ როდესაც ჩვენ განვიცდით ცხოვრებით უკმაყოფილების განცდას, ესეთ სიგნალი რომ გარკვეული მოთხოვნილება არის დასაკმაყოფილებელი, ფსიქოლოგიური და ემოციური, და ამაზე საჭირო შესაბამისი რეაგირება. შესაბამისი რეაგირება როგორც წესი არ ხდება. ანუ ადამიანები ვართ მიდრეკილნი, რომ ოღონდ კი ეს განცდა არ შევიგრძნოთ, იმიტომ რომ ტკივნეულია, ბუნებრივია, ყველაფერს ვაკეთებთ და ვერთვებით ერთგვარ ყოველდღიური ცხოვრების რუტინაში, ოღონდ კი ეს არ ვიგრძნოთ. ანუ ყურადღების გადართვა ხდება აბსოლუტურად სხვა თემებზე, რომელიც არანაირად არ არის დაკავშირებული ჩვენი ფსიქოლოგიური მოთხოვნილებების და მდგომარეობის შესაძლებლად არაფერი არ კეთდება. არაფერი არ კეთდება და რა შედეგი მოაქვს ამას? შედეგი მოაქვს ის, რომ აი წარმოიდგინეთ სპენელის შესაძლებლად წარმოსადგენი რო იყოს და ამოვიცნოთ ჩვენ თავი. დილას ვიღვიძებთ, მივდივართ სახლიდან სამსახურში, ისე რომ საუზმესაც ვერ ვასწრებ ნორმალურად, სამსახურში მთელ დღეს ვატარებთ ისე რომ იქიდან წამოსვლისას გვაქვს განცდა, რომ ყველაზე სასწრაფო და მნიშვნელოვანი საქმეებიც კი ვერ მოვასწარით. მივდივართ სახლში და არ გვაქვს იმის ნერვები და დრო, რომ თქვათ ჯანსაღი კომუნიკაცია დავამყაროთ და კონტაქტი საკუთარ ახლობლებთან, საყვარელ ადამიანებთან. აი ამ დაუსრულებლობის და დაუკმაყოფილებლობის განცდით მივეცემით ძილს, რათა დილას ისევ თავიდან დაიწყოთ ყველაფერი. რუტინაში ბოლაში. ამას ვამსგავსებ ხოლმე, აი წარმოიდგინეთ ზაზუნებისთვის არსებობს ესეთი გალისთვის სპეციალური ბორბლები, რომელსაც ვისაც ზაზუნა ყავს ეწოდინება, რომელიც ზაზუნა რომელიც ტრიალებს ამ წრეში. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ჩვენ და რა თქმა უნდა აღარ გძნობთ იმ ცხოვრებით უკმაყოფილების განცდას და როდის ხდება ამ განცდის შეგრძნება, როდესაც ეს ბორბალი ჩერდება. ეს გაჩერება გააკეთა პანდემიის მდგომარეობამ, თუ გახსოვთ პანდემიის დროს უცბად გაჩერდა ყველაფერი, ანუ ეს სირბილი, ეს გადარბენა, ეს მანკიერი წრე გაჩერდა და ადამიანებმა უბრალოდ შეხედეს თავის ცხოვრებას იმ რეალობაში, სადაც ისინი იმ მომენტში იყვნენ და რა ხდება ასე დროს. აღმოვაჩენთ, რომ ჩვენ ისე ვიქვართ, სადაც ვიყავით წლების წინ. ანუ არაფერი არ შეცვლილა. თითქოს მირბოდი და ისე ვიქხარ, თითქოს მიდიხარ და ისე ვიქხარ, ანუ არ იცვლება და ამის შედეგად ჩვენ გვაქვს განცდა ცხოვრებით და უკმაყოფილების, საკუთარი თავით უკმაყოფილების და ეს ემოციურ ტკივილსაც ვეძახით, რაც საკმაოდ მტკივნეულია და პანდემიის მდგომარეობა მას კეთრად გამოხატული გახადა, ანუ უბრალოდ გაგვაჩერა ობიექტურად და შეგვახედა ამ რეალობისთვის. მიზეზები ამას აქვს, რა თქმა უნდა. რა მიზეზები უკავშირდება იმას, რომ ჩვენ არ ვცდილობთ გამოვარკვიოთ ის ფსიქოლოგიური მოთხოვნილებები, რომელიც თუ კვების შემთხვევაში უკავშირდება საკვების მიღებას, ხო, შიმშილის შემთხვევაში, უკმაყოფილების, ცხოვრებით უკმაყოფილების განცდის შემთხვევაში, ის უკავშირდება ჩვენ პიროვნებას, ჩვენს მეს და ჩვენს თვითშეფასებას, აი ჯანსაღი თვითშეფასება. ან ადამიანები არ იცნობენ, მაიკო, შეიძლება ითქვას საკუთარ თავს, საკუთარ მეს, ან ეშინიათ აღმოაჩინონ საკუთარ თავში რაღაც გარკვეული. აი, საინტერესო შეკითხვა. თავი რაც არის, თავი გამოწვევა ფსიქოლოგიაში, მე 11 წელი ფსიქოლოგიას სწავლობ, ბაკალავრიატი, მაგისტრატურა, დოქტორანტურა, ყველა თემა შევეხე თითქმის და შემიძლია აბსოლუტური დარწმუნებით ვთქვა, რომ
ყველა გზა, სადაც არ უნდა მივდიოდეთ, გადის თვითშეფასებაზე. ჩვენ ადამიანები ვცდილობთ, რომ ჯანსაღი თვითშეფასების გვერდის ავლით, ვიზრუნოთ კარიერაზე, პროფესიულ განვითარებაზე, პირად ცხოვრებაზე და ასე შემდეგ. და ამას ერთადერთი შედეგი მოყვება, რომ როდესაც ჩერდებით, აღმოაჩენთ, რომ ისევ იქ ვართ, სადაც ვიყავით წლების წინ. იმიტომ რომ ჯანსაღ თვითშეფასებაზე გადის ნებისმიერი გზა. ჯანსაღი თვითშეფასება, რომელიც რამდენჯერმე ვახსენეთ უკვე დღეს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ზრუნავენ თუ არა ამაზე ჩვენი მშობლები, ჩვენი ახლობლები, ანუ ეს ხომ უნდა იყოს რაღაც სწავლის დონეზე თუნდაც, რაღაც პატარა ასაკიდან, ხო? ანუ როგორ შეიძლება ჩამოვუყალიბოთ, თუნდაც ბავშვებს ახლა მშობლები გვისმენენ. როგორ შეიძლება ჩამოვუყალიბოთ ბავშვებს ჯანსაღი თვითშეფასება? მაგრამ თემა ბავშვების გამოცდილება, უბრალოდ მოგვიანებით უფრო შევეხები სტრატეგიის დონეზე ამ ნაწილს, იმიტომ რომ საერთოდ შეიძლება სხვაგან წაგვიყვანოს ამ აღზრდის თემა, ანუ საერთოდ სხვა, ანუ ბავშვების პროცესი კიდევ უფრო განსხვავებულია. ამ შემთხვევაში უფრო ზრდასრულ მსმენელებზე გავამახვილებ ყურადღებას და ესეთი პატარა თეორიას, ანუ თეორიასავით თქვა რაღაცა წარმოდგენა რომ შეექმნათ, აი ამ ცხოვრების უკმაყოფილების განცდასთან მიმართებაში, მიზეზი რა არის, ხო? ამასთან დაკავშირებით ასეთი წერტილიდან წერტილამდე ცხოვრების თეორია, ესე დავარქვი პირობითად, ორი წერტილის თეორიად შეგვიძლია დავარქვათ, ან მაყურებელმა უბრალოდ წარმოიდგინოს პირველი წერტილი, რომელსაც ჩვენ სახელად დავარქვით რეალურ მეს, ანუ მე რეალური, ეს არის ჩვენი წარმოდგენა ჩვენ საკუთარ თავზე, ჩვენ ცხოვრებაზე, იმ რეალობაზე, რომელშიც ვიმყოფებით და ის ემოციები, რაც გვაქვს საკუთარ თავს და საკუთარ ცხოვრების მიმართ, რომელიც გვამოძრავებს. და მეორე წერტილი, ეს არის იდეალური მე, ეს არის ჩვენი წარმოდგენა ჩვენი საუკეთესო, ჩვენ თავის საუკეთესო ვერსიის შესახებ და ჩვენი ცხოვრების საუკეთესო ვერსიის შესახებ და ის ემოციები, რომელიც მაგნიტივით გვი, ესე ვთქვათ, გვიზიდავს, რომ მალე მივიდეთ იმ, ვთქვათ, ადგილამდე, დანიშნულების ადგილამდე და ის ღამე არ გვაძინებს და დილას გვაღვიძებს, რომ მალე გვინდა რომ გავიღვიძოთ, რომ რაღაც ისეთი გავუკეთოთ, რითაც აი ამ ეთინაბიჯით მიუახლოვდებით. ყველაზე მთავარი ფაქტორი ამ ორ წერტილს შორის არის ის დისტანცია, ანუ სხვაობა ამ ორ წერტილს შორის. აი ამ დისტანციაში არის ჩამალული ის ემოციური ტკივილი, ტანჯვა და ეს ცხოვრების უკმაყოფილების განცდა, იმიტომ რომ ოდესაც ვერ უახლოვდები და ერთ ადგილას ტკეპნი, ან საერთოდ აცილებული ხარ შენს საბოლოო წერტილს, ან კიდევ სხვა მიზეზები, რაზეც ცოტა მოგვიანებით გამომახვილ ყურადღებას, ანუ ადამიანები რო ჩერდებიან, რა თქმა უნდა განცდიან ან ემოციურ ტკივილს და ემოციური ტკივილის ჩახშობისთვის იყენებენ აი ამ პერფექციონიზმს, ამ გადაჭრას ყოველდღიურ რუტინაში, რომ ეს ვერ იგრძნო, ანუ ქვეზღურბლოვანი გახდეს. Ну, საერთო ჯამში ბოლოს ადრეთ უკვიან მივდივართ, ხო, ეგრეთ წოდებულ ეგზისტენციალურ ჩიხამდე. ხო, ვერ გავექცევით. ხო, სამწუხაროდ საბედნიეროა. ეს ხო შემოგვივიდა. რა იწოს ადამიანებში არასულფასონების კომპლექსი, არის თუ არა ეს თვითშეფასებასთან? ანუ კავშირში საინტერესო ალბათ ნაწილობრივი უნდა იყოს. მათ შორის კი ეს ანუ არ ფსიქოლოგიაში არსებობს ესეთი გამოთქმა, ჩვენ არ ვამბობთ რომ ეს არის კარგი, ჩვენ არ ვამბობთ რომ ეს არის ცუდი, ჩვენ ვამბობთ რომ ეს არის ეს და ამას აქვს თავისი პლუსები და მინუსები. არასულფასოვნების კომპლექსი თუ ადლერის თეორიით შევხედავთ ამას, ეს არის მამოძრავებელი ძალა ადამიანის, იმიტომ თუ ადამიანი თვითკმარობის განცდით იქნება შეპყრობილი, ასეთ შემთხვევაში მას არ იქნება мотиваცია განვითარების. ანუ ეს არის ჩვენი განმავითარებელი მამოძრავებელი ძალა. თუ რა თქმა უნდა ამას ჩვენ ვაცნობიერებთ, ვიცით, ვანალიზებთ და ვიყენებთ ჩვენ სასარგებლოდ. და მოდის რა თქმა უნდა ერთი ევოლუციურად მოყვება, ეს თან ასე ვთქვათ არქეტიპულად იუნგისეულად და ნუ მეორე რა თქმა უნდა ბავშვობის ადრეულ გამოცდილებასთან არის განსაკუთრებით დაკავშირებული. მთავარი აი როდესაც ცხოვრებით კმაყოფილებაზე ვსაუბრეთ, აი დისტანცია ვახსენეთ, ხო? დისტანციის განცდა როგორც კი აღმოვაჩენთ, რომ საერთოდ სადმე და სად ის რეალობა, რომელშიც მე მინდა ვიყო, ეს ხო იწოს რა თქმა უნდა სერიოზული უკმაყოფილების განცდა საკუთარი ცხოვრებით. მთავარი ამოცანა ხდება, რომ ეს დისტანცია რაღაცნაირად შევამციროთ და გავაანალიზოთ რატომ არის რომ ისევ იქ ვართ, სადაც ვიყავით. ანუ ჩვენ ვიცით ხო, ბევრი ადამიანი პარადოქსია, რომელსაც ყველაფერი აქვს იმისთვის, რომ ცხოვრებით კმაყოფილები და ბედნიერები იყვნენ, მაგრამ არ არიან და ვიცით ადამიანებს არაფერი არ აქვს ამისთვის და ბედნიერები არიან და ნუ პარადოქსია, რომ ეს უკავშირდება უფრო მნიშვნელოვან საკითხებს, ანუ თვითშეფასებას, ჯანსაღ თვითშეფასებას, როგორც შენ აღნიშნე, რომელიც არის პიროვნების თავი ხერხემალი, ღერძი და ნუ წონასწორობას, ფსიქოლოგიურ წონასწორობას, რომელსაც ეს ხერხემალი ჩვენ გვინარჩუნებს. ანუ ამ დისტანციის შესამცირებლად აუცილებელია გარკვეული ნაბიჯების გადადგმა. მე გამოვყოფთ მსმენელისთვის უფრო დასამახსოვრებელი რო გახდეს, ასე ვთქვათ, ერთი წერტილიდან მეორემდე. სამ ძირითად ნაბიჯს, პირველი ნაბიჯი უკავშირდება შენ მიერ ნახსენებ ადრეულ გამოცდილებას ბავშვობაში. კერძოდ პირველი ნაბიჯი, ეს არის პირველი წერტილის ანალიზი. ანუ ნამდვილი მე სპოვნა, ანუ ის რაც მე ახლა ვარ, ანუ ეს მე ვარ, თუ ეს არის რაღაცა სოციალური ნორმი და შექმნილი, რომ მე უნდა ვიყო კარგი დედა, კარგი და აქედან გამომდინარე ჩემია ეს მე ვარ, თუ ხო რაღაცა შექმნილი მოლოდინების, სხვადასხვა ადამიანების მოლოდინების საპასუხოდ შექმნილი, რაც ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ჩვენს რეალობაში. სამწუხარო ის არის, რომ ფაქტია, რომ ადამიანებს ცუდად ვიცნობთ საკუთარ თავს, მეტი ძალიან ხშირად ვღალატობთ საკუთარ თავს, ისეთი წარმოუდგენელი კომპრომისით, რომ ვცდილობთ, რომ სხვა ადამიანებს მოვაწონოთ
თავი ისეთად როგორც რეალურად ჩვენ არ ვართ, ანუ ეს ჩვენი ნამდვილი მე არ არის. ან ცხოვრება რაღაც ერთგვარ თამაშს ემსგავსება. თამაშობთ რაღაც ვიღაცას და ამ დროს ისეთი განცდა გვაქვს, როდესაც ეს გაჩერება სტოპი, ეს ვთქვათ, გაჩერება მოხდება, რომ აღმოჩნდება, რომ გრძნობ, რომ თითქოს ეს რაღაცა ავატარი გაქვს ხეულის სახით, შიგნით ზიხარ და რაღაცას ატარებ ავატარულად, ოღონდ ეს არ არის შენი ავატარი, ანუ საერთოდ სხვაგან ხარ, ანუ სხვა რეალობაში ხარ, სხვა ადამიანის ცხოვრებით ცხოვრობ და ნუ სწორედ ამ ტკივილს გაურბივართ როგორც წესი. ძალიან სასაცილო შედარება სხვა შორის ხშირად საუბრობთ ხოლმე მეგობრები ამ თემაზე, როდესაც აეროპორტში სიტუაციას აღწერთ, ანუ როგორც კი აქეთ გადმოდიხარ, რაღაც ყოველას დაყენებული სახეები აქვს და როგორც კი ან საზღვრებს ცდები, იქ რაღაცა ჩეულებრივი ხო, ანუ თავისუფალი ხარ უფრო მეტად და ესეც არის ალბათ თამაშის ერთგვარი ფორმა. კი, კი და კიდე შენ ახსენე ესეთი რამე, ჯანსაღ თვითშეფასებაზე ესეთი რამ, რომ დიცნობენ ადამიანები თავის საკუთარ თავს, ხომ? თვითშეფასება არის ერთი პრო ყველაზე აქტუალური თემა, მეტყველა, ყველა ვინც ტრენინგზე მოდის, აი 13 წელია ტრენინგებს ატარებ და ყველა ამბობს, რომ მე მინდა საკუთარი თავის გაცნობა. და როგორც კი ფაქტის წინაშე ვაყენებთ, ანუ რაღაცა თქვა ტესტით ან კონკრეტული აქტივობით, ავტომატურად ჩდება წინააღმდეგობა, რეზისტენტობა. ანუ აღარ უნდა საკუთარი თავის გაცნობა, მეტყველა, ეს არის თან ერთი მხრივ აქტუალური, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან სენზიტიური და მტკივნეული. შეიძლება აღმოაჩინოს ისეთი რაღაცები, რაც არ მოსწონდეს. შიში, მისა რომ შეიძლება აღმოაჩინო ამ არქეოლოგიური გათხრების დროს რაღაც ისეთი, რასაც ანუ როგორად, ანუ რას მე ვერ მივიღებ. ანუ ჯანსაღი თვითშეფასება ხომ ეს არის, რომ მე ვიცი ჩემი ძლიერი მხარები, მე ვიცი ჩემი ნაკლოვანებები, შეზღუდვები, ჩემი შესაძლებლობები და მე ვიღებ ჩემს თავს ისეთი, როგორიც ვარ. მე მომწონს ისეთი ჩემი თავი, როგორიც ვარ. მე მიყვარს ჩემი თავი, როგორიც ვარ. ანუ უპირობოდ ვიღებ, მიუხედავად შეცდომების, დეფექტების, არასწორი საქციელების წარუმატება არ აქვს მნიშვნელობა. თუმცა ვცდილობ, რომ დღეს ვიყო უკეთესი, ვიდრე ვიყავი გუშინ და ვცდილობ, რომ ხვალ ვიყო უკეთესი, ვიდრე ვიყავი დღეს. ანუ განვითარებისკენ მუდმივად ვისწრაფვი. ეს საკმაოდ რთული პროცესია, რასაც შენ ახლა ახსენებ და რაზეც ჩასაუბრობ, აღმოაჩინო საკუთარი თავი, მიიღო ისეთი, როგორიც რეალურად ხარ და სხვებმაც უნდა მიგიღონ და ამაზეც უნდა იფიქრო და იზრუნო ალბათ, იმიტომ რომ თუ წლები თამაშობ ვიღაც სხვას, რეალურად ერთ დღეს, როცა გინდა რომ ხო, ანუ ეგზისტენციალურ ჩიხში მოხდი, როდესაც რეალური მე გააცნო სხვა, ცოტა რთულია ეს დაახლოებით იმას გავს, ერთხელ რომ მოიტყუება ადამიანი და მე რო სულ უწევს ტყუილის თქმა, იმიტომ რომ იმ ერთხელ ხო თქვა ამან ტყუილი და უნდა აგოს თავისი ცხოვრება. ხო, ისევ იმ ბორბალში ვტრიალებთ. და საინტერესო ისა ის, რომ ადრეულ გამოცდილებას ამ ანუ ჩემს საკუთარ თავის მიღებასა და ნდობაში დიდი როლი აქვს, ხო, განსაკუთრებით მშობლებს, ხო, ჩვილობის ასაკში, როდესაც ჩვენ პირველად ამ მიჯაჭულობის პროცესში ვიღებთ, ანუ გვიყალიბდება საკუთარი სამყაროსადმი და საკუთარი თავისადმი ნდობა. მთავარი გამოწვევა რა არის? ასე დროს აუცილებელია ვიცით, რომ ფესვები არის განსაკუთრებით ბავშვობის გამოცდილებაში. ყველაფერში თქვენი რეალური წესები ვთქვით, რომ ყველაფერში ხშირად ადამიანებს ჭირდებათ სპეციალისტი. ოღონდ ეს არ არის კოუჩი, რომელიც მომავალზე ორიენტირებული, სადაც აუცილებლად, ნუ იდეალურ შემთხვევაში არის ფსიქოთერაპევტი, ფსიქოლოგი, კოუჩის განათლებით, რომელიც დაგეხმარება, რომ მიიღო ის, ანუ აღმოაჩინო და ამავდროულად მიიღო, იმიტომ რომ საძირკვლის გარეშე შენების საკითხი ძალიან რთულია, ხო, რაღაც ავაშენოთ, რომელსაც საძირკველი არ ვიცით რა არის, ხო, ჭეშმარი ტიმე. მეორე ნაბიჯი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, საით მივდივართ, ანუ ეს იდეალური მე, რამდენად ფალსიფიცირებულია თუ ჩემი. აი ხშირად ადამიანს ვაკითხებთ, როგორი ცხოვრება გინდა და მაგალითად გეუბნება, რომ მე მინდა ანჯელინა ჯოლის სილამაზე, სტივ ჯობსის კრეატიულობა, აინშტაინის გონიერება. ანუ რეალურად საკუთარი არ არის, ანუ მიდის რაღაცა, ასე ვთქვათ, სრულყოფილებისკენ ბრძოლაში და დევნაში ატარებს, ანუ სხვისი ცხოვრებით ცხოვრობს, ანუ ეს ხომ ანჯელინა ჯოლი, ან სხვისია. ესეც ბავშვობიდან არის, მაიკო, იმიტომ რომ რეალურად ხშირად მსმენია, რომ აი შენ უნდა გახდე რაღაცა პრეზიდენტი, უნდა გამოხვიდე მინისტრი, უნდა გამოხვიდე სამი, ანუ ბავშვს რეალურად რა უნდა, ამას არავინ არ ეკითხება და ეს ბავშვი ცხოვრება იმაზე, რომ ვიღაცას რაღაცა უნდა, რომ და რა რა არის იცი საინტერესო, აი რატომ შენ ახსენე ბავშვობის გამოცდილება და ეს ნიშნავს? დაგჭა ასევე რჩევა მაია, რომელიც აუცილებლად უნდა მივაწოდოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს იმისთვის, რომ რეალურად განსაზღვრონ რა არის თვითშეფასება და როგორ უნდა დაიკმაყოფილონ ის შიმშილი, რომელიც მათ რეალურად აქვს სხვადასხვა ფსიქოლოგიური მოთხოვნილებებით, ასე ვთქვათ, ხო? კი, და როგორ შეიძლება ზოგადად ჩვენ თავზე ვიმუშაოთ ისე, რომ რეალური მე ვიყო და არ ვითამაშოთ, ასე ვთქვათ. Ну, ალბათ ხშირ შემთხვევაში უწევთ ადამიანებს თამაში იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ აი ეს დაუკმაყოფილებლობის განცდაც აქვთ, დიახ, უნდათ რომ მოაწონონ სხვებს თავი და ეს ხდება სამწუხაროდ, იმიტომ რომ საზოგადოება ითხოვს იმას, რომ მას უნდა მოეწონა საზოგადოებას. Როგორ შეიძლება, რომ რაღაცნაირად ჩვენ მივიდეთ ჩვენს რეალურ მემდე?
და დავამატებთ ცხოვრების კმაყოფილების განცდამდე. ანუ ისე რომ დაუბრუნდეთ წერტილიდან წერტილამდე ცხოვრების აი ამ მოდელს, ხომ? ანუ თქვით რომ რეალური მედან, ანუ იმ რეალობიდან საერთოდ. თულ თემა შევეჭიდეთ დღეს. მივიდეთ კი საკმაოდ კომპლექსურია. მივიდეთ ჩვენს იდეალურ, ანუ ჩვენ იდეალური, ასე ვთქვათ, საუკეთესო ცხოვრება. როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ საუკეთესო მედა საუკეთესო ჩვენ თავი საუკეთესოთაც და თან განვითარდეს პერიოდულად. ანუ თქვით რომ ძირითადი გამოწვევა ის არის რომ ჯერ ნამდვილი მე არ გვაქვს ნაპოვნი და ეს მე რომ მიდის, აი ყველაზე მნიშვნელოვანი რასაც წყვეტამდე ვაპირებდი მე თქვა, ანუ ხშირად წარსული გამოცდილების ბავშვების გამოცდილების ანალიზი არ ხდება, არა და იქ არის ყველა ვადაგასული პროგრამა ჩაწერილი, რომელიც აი როგორი მომენტია იქით რომ ნახეთ, აი წარმოიდეთ რეზინი, თუ ქართული არ ვიცი ეს თუ სწორად ვიყენებ ამ სიტყვას, ანუ რეზინი, რომელიც აი იწელები ბოლომდე მთელი ძალისხმევა, მთელი რესურსი, მთელი შრომა გაქვს ჩადებული, იბძვი, კარიერა, პროფესია, პირადი ცხოვრება და როგორც კი გაჩერდები აი პანდემიამ რაც გააკეთა, უცბად ეს რეზინა უკან სრული სისწრაფით გაბრუნებს ისე უკან და აღმოჩნდა ისე იქ ხარ სადაც. ეს გავს დაახლოებით სარეალი ჭურჭლის თემას, როდესაც ილექება რაღაცები და რაღაც გარკვეულ ასაკში შენ უკვე თვითონ ახარისხებ, ანუ რა გჭირდება აქედან, იმ დალექილიდან რა არ გჭირდება. ამიტომ ამბობ რომ ყველაზე, ანუ ყველაზე მოკლე გზა და სრაფი გზა, იმიტომ რომ ცხოვრება საკმაოდ ხან მოკლეა, ცხოვრ ცხოვრება გქოს როგორც იტყვიან ხოლმე, ამ ანალიზისთვის არის სპეციალისტის დახმარება, იმ რომელთან შეიძლება 8 ვიზიტში, ანა ვიზიტში ძალიან მარტივად დავალაგოთ ჩვენი წასული გამოცდილება, ვადაგასული პროგრამები გადავალაგოთ და ნახოთ თვითშეფასება არის პიროვნების ღერძი, რომელიც დგას იმ საძირკველზე, როგორც შენობა რომ წარმოვიდგინოთ, ხო, პარალელი რომ გავავლოთ, იმას აქვს საძირკველი, ხა საძირკველი თუ მყარი და კონსტრუირებული არ არის და იქ არის ხარვეზები, ანუ ბავშვების გამოცდილებას გულისხმობ, იქ ვერ ავაშენებთ რაღაცა განსაკუთრებულ მაღალ შენობას და თუ ავაშენებთ კრიზისის დროს უბრალოდ ჩამოგვემსხვრევა და მივდივართ ისევ ეგზისტენციალურ ჩიხამდე. აღზრდასთან დაკავშირებით. ანუ როგორ შეიძლება ხომ შობლები კი სხვა გზა არ გვაქვს, უნდა აუცილებლად შევხოთ, იმიტომ რომ სწორედ აქედან იწყება მეორე უკვე ის პრობლემები, რომელიც თვითშეფასებას უკავშირდება. როგორ შეიძლება რომ შობელმა სწორად მიაწოდოს სხვა ღირებულებები ბავშვს, ისე რომ აი ეს თვითშეფასება მისი არ დაინგრესე, იმიტომ რომ თემა და მესამე რეკომენდაციაში ჩავსვამ. ანუ პირველი ვთქვით რომ პირველი საწყის წერტილის ანალიზი, ანუ საკუთარი თავის ნამდვილი საკუთარი მესპოვნა და მიღება. მეორე ეს არის იდეალური მეს დაზუსტება, ანუ ნამდვილად ჩემია ეს თუ შერონსტოუნის პირობითად, რომელიც უნდა იყოს აღშენებული ჩემი მასალიდან, ანუ მე რა პოტენციალის მაქვს, რა სუსტი მხარები, ან იმაზე უნდა იყოს აწყობილი, ხო, ნუ ვერ გავხდები შერონსტოუნი ფიზიკურად და ყველა დავიტანჯები მთელი ცხოვრება, მეტყვი სხვის ცხოვრებით ვიცხოვრებ და მესამე რეკომენდაცია არის მეს გაძლიერება, რომელმაც ეს დისტანცია უნდა გაიაროს და შენ ახსენე ღირებულებებზე როგორ ვესაუბროთ და ყველაზე საინტერესო რა არის, აი ახლაც შეგვიძლია ჩვენ ვსენელს გითხოთ, რა არის მათ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი სამი ღირებულება და შემიძლია 100%-იანი დარწმუნებით გითხრა, იმიტომ რომ უკვე 13 წელია ტრენინგებს ვატარებ, 5000-მდე ადამიანს ვკითხე და უმრავლეს შემთხვევაში, თითქმის არ 100% შემთხვევაში, თითქმის ერთ-ერთ ღირებულებათა ჩამონათვალში თქვენ ნახავთ რეალურად ყველაზე მნიშვნელოვან ღირებულებას, რომელსაც ქვია საკუთარი თავი. ანუ იქ არის ოჯახი, იქ არის თავისუფლება, იქ არის დემოკრატია, მაგრამ არსად არ არის ჩამონათვალში ღირებულება, რომელზეც დგას ყველა ეს ღირებულება და რომელზეც არის დამოკიდებული ყველა ამ ღირებულების რეალიზაცია, საკუთარი თავი. მე ამ შემთხვევაში. ანუ ხო, უცხოურად, ანუ ასე ვთქვათ, ამერიკელები ამას ეძახიან self value. ანუ საკუთარი თავი როგორც ღირებულება. ადრეული ასაკიდანვე მნიშვნელოვანია, რომ ეს არ არის ეგოცენტრიზმი, ან ეს არ არის რაღაცა ნარცისიზმი, ეს არის საკუთარი თავის როგორც ღირებულების გაზრება და კიდევ ერთი ახალი ტერმინი შემოვიდა self care, ანუ თვითზრუნვის სტრატეგიების დაზრუნვა საკუთარ თავზე, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვერ ზრუნავთ საკუთარ თავზე, არ გვესმის საკუთარი თავის კომუნიკაცია გუჭირ საკუთარ თავთან, ავტომატურად ჩვენ გვაქვს ირთულები ასევე სხვა ადამიანებთან, გარშემო მყოფებთან, გარემოსთან, რეალობასთან და ყველაზე საინტერესო რაც საკუთარ ფსიქიკაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ აქედან იწყება მე ყველა ის პრობლემა, ჩვენი ემოციები, ჩვენი ფსიქოლოგიური მოთხოვნილებებით და ასე შემდეგ და ყველაზე საინტერესო რაც არის აი ამ დისტანციის გავლის დროს რა ხდება, ხო, ჩვენ ხო ეს დისტანციას წფივად არ მოძრაობთ, ხო, იდეალური ცხოვრებისკენ და იდეალური მესკე ჩვენ ხან გადაუხვევთ, ხან გადმოუხვევთ და ყველაზე ცუდი რა არის, რომ ზოგჯერ იმდენად გადავუხვევთ ამ თამაშის დროს, რომ როდესაც გავჩერდებით, აღმოჩნდება, რომ საერთოდ არანაირი კავშირი ამ გზასაც გავიერეთ, არ აქვს იმ საბოლოო დანიშნულების წერტილთან და აი ამ დროს უკვე ეგზისტენციალური კრიზისის განცდა, როდესაც გაქვს საკუთარი ცხოვრების უნიშნელობის, უიმედობის, უაზრობის, ესე ვთქვათ, იდეით გამსჭვალული, ესე ვთქვათ, შეგრძნება, რომ საკმაოდ მტკივნეულია და ზოგჯერ სასურველია რომ მოხდეს, იმიტომ რომ სწორედ ეს ეგზისტენციალური კრიზისი გვეხმარება, რომ მივხვდეთ, რომ სადღაც ხვაგან ვართ და უნდა დავუბრუნდეთ საწყის მდგომარეობას და იმისთვის, რომ დავუბრუნდეთ, ხო, ამას ჭირდება ისევ ჩვენი საკუთარი თავის, ანუ
მეს გაძლიერება, საკუთარ თავზე ზრუნვა, ინგლისურად კარგად ჯვარს ხო ეს თვითპატიება, თვითმადლიერება, თვითწახალისება. ჩვენ ველოდებით ამ ყველაფერს ხვებისგან, რომ ვიღაცა თვითემპათია, ანუ სხვა გვითანაგრძნობს, სხვა გვეტყვის მადლობას, სხვა გვეტყვის ყოჩახს. ამ დროს ჩვენ გვავიწყდება, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი ჩვენ ცხოვრებაში პირველ ჩვენ ვართ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ხო ის ოჯახი, ჩვენ უნდა ვიყოთ კარგი მშობელი, ჩვენ უნდა ვიყოთ ძლიერი და არ ვაკეთებთ ამას, ანუ ჩვენ არ გვაქვს კულტურა თვითმადლიერების. ბავშვებთან აუცილებელი ამის სწავლება, რომ საკუთარი თავთან, მაგრამ დღის ბოლოს მადლობა გადავუხადოს საკუთარ თავს რაღაცეებისთვის. თვითპატიების, რომ შეცდომები მოსულა, ანუ პირიქით გამოცდილებას გვაძლევს. თვითთანაგრძნობის, რომ საკუთარი ემოციები მოისმინო, გაიგო და მე ამის საფუძველზე განახორციელო ქცევა. ანუ ასე უსმენთ ხო საკუთარ თავს. და პირიქით ვახდენთ იგნორირებას, იმიტომ ის რაც ტკივნეულია, ჯობია რომ არ ვიგრძნოთ. სამწუხაროდ, მაიკო, ეს ყველაფერაზე ჩვენ ახლა საუბრობ, ისევ აღზრდაზეა, მე ვფიქრობ, დამოკიდებული და ის წინა თაობები სამწუხაროდ უნდა აღნიშნოთ, რომ აი ამ ყველაფრის გარეშე გაიზარდნენ. ანუ ეს არ უსწავლებიათ მათთვის და ასე რეალურად აღმოჩნდა, რომ შემდეგ სხვა შემდგომ თაობებსაც აი ესე ზრდიან. ხო, ავტომატურად ეს გადადის. და გარემო შეიცვალა. მილენიალებთან იმავე პრინციპით მუშაობა, რა პრინციპითაც ჩვენი მშობლები აღიზარდნენ, ძალიან რთულია, იმიტომ რომ თვითონ ეს თაობა, ხო, ეს ზეთ თაობას რაც ეძახენდა მილენიალებს, ანუ მარტივად თქვათ, ჩვენი შვილები უფრო smart-ები, ანუ გონიერები არიან, ვიდრე ჩვენ ვიყავით მათასახში. ანუ ჩვენი შვილი, რომელიც არის 2 წლის, ისეთ საოცრებებს აკეთებს, რასაც ჩვენი 2 წლის ასაკში საერთოდ წარმოდგენაც კი არ გვექნებოდა ამაზე. ანუ რაღაცა აქსელერაციას ეძახთ, ხო, დადაჭქარდა განვითარების პროცესში მშობლები, ხო, შეიძლება და კარგი ტენდენცია ის არის, რომ მშობლებმა დაიწყეს ტრენინგებზე სიარული და ეს აღარ არის სირცხვილი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მშობელი თვლიდა, რომ ჩემ შვილს აღზრდაში მე ვინ რა უნდა მასწავლოს და ფსიქოგანათლებით დაინტერესდნენ და ყველაზე საინტერესო მინდა ვთქვა, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩემს სატრენინგო ჯგუფში ძირითადად დედები დადიან, ხო, დადიოდნენ ხოლმე და უკვე მამაკაცები დადიან, ანუ მამებიც. რა ძალიან, ანუ ეს ნიშნავს, ანუ ეს ძირითადად ხდება იმ მშობლების შემთხვევაში, რომლებიც შვილებიც უკვე გარდატეხს ასაკში. ან შევიდნენ და შემოდის ის კულტურაც, რომ ბავშვის გაჩენამდეც საოცრებელია, რომ კი იცოდე ელემენტარული თეორია, თუნდაც ამას კი ბევრი იუმორით უყურებს, რომ თეორია რაში გეხმარება და ამ დროს რეალურად თეორიაზეა აგებული, თეორია აგებულია იმ პრაქტიკაზე, რომელიც მიიღეს. კი, კი, ეს არის მოდელი, რომელიც გეხმარება, რომ თქო ჯანსაღი ფსიქიკის განვითარების ის ყველა სტანდარტი დაიცვა, რომელიც აუცილებელია მშობელმა დაიცვას, რათა ბავშვი ადრეული ასაკიდანვე სწორი პროგრამა. იცით რომ ბავშვობის ასაკი ძალიან სწრაფად ხდება, ანუ კი მშობლები ამბობენ, რომ რა ესმის ახლა 5 წლამდე ბავშვს არაფერი არ ესმის, მაგრამ რეალურად ეს ყველაზე ესე როგორც ღრუბელი ხომ ეს ყველაფერი ინახება მის ფსიქიკაში, თქო და პროგრამირდება მისი ფსიქიკა და მერე სამწუხაროდ გარდატეხის ასაკში აღმოაჩინენ ხომ მშობლები, რომ უითურმე ყველაფერი ესმოდა, იმიტომ რომ როგორც ვიცი მოცხადყოფის პერიოდშიც კი აისახება. კი, კი, და კვლევებიც არის ჩატარებული. სტრესური თუნდაც სიტუაციები, მაგათი თუ მამა მოცხადყოფის პერიოდში ესა უბრებოდა ჩვილს, ჩვილი როდესაც ბავშვი როდესაც ჩანსახს დაბადების დროს, ისინი განაცხოვებენ სხვა მამის ხმას, იმ მამის ხმისგან და მსგავსკვლევები არის ჩატარებული და ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის დედის ფსიქიკური ჯანმრთელობა და მშობლების, იმიტომ რომ ყველაფერი ამით იწყება, თვითონ მშობლებმა უნდა დაიწყოს საკუთარ ესე ქვია ჯანსაღი ფსიქიკური ცხოვრების წესი, ანუ მარტო ფიზიკური ცხოვრების წესი არა, ვარჯიში, ანუ ფსიქიკური ცხოვრების წესიც აუცილებელია და უცად ჯანსაღი ფსიქიკური ცხოვრების წესი იმისთვის, რომ მე უკვე ბავშვი ხომ ვიცავს. თუ მშობელი არ იქნება ბედნიერი, ბავშვიც სამწუხაროდ ვერ არის ბედნიერი. ყველაზე საინტერესო არის, რომ როგორც თვითშეფასებაც აქვთ ხოლმე მშობლებს, სამწუხაროდ მე ის თვითშეფასება აქვთ ხოლმე, ხო, ბავშვებსაც, მათ შვილებსაც, ამიტომ ყველაფერი მაინც იწყება მშობლებთან. ახალგაზრდა მშობლებმა დაიწყეს ამაზე ზრუნვა, რაც დადებითია, ფსიქოგანათლების მიღება, ესეთი პოზიტიური ტენდენცია, უფრო და უფრო ემატება და ითხოვენ ამ ტრენინგებს, რაც ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ადრე მსგავსი ტრენინგის ჩატარებაც კი ითვლებოდა შეურაცხყოფად მშობლისთვის, იმიტომ რომ როგორ დაასწავლო სტერეოტიპური დამოკიდებულებები, ხო. და დღეს ეს შეიცვალა, ეს ტენდენცია და პრინციპში ეს აუცილებლობამ განაპირობა იმ პანდემიის გაჩერების არ იყოს. როდესაც მშობლებმა გააცნობიერეს, რომ მათი შვილი ბევრად უფრო გონივრულ კითხვებს ვამს და ბევრად უფრო ვთქვათ განსხვავებული ტიპი ფსიქოტიპია, ვიდრე თვითონ იყვნენ იმ ასაკში, ხო, თვითონ ორი წელი. ანუ უბრალოდ აღარ ესმით ერთმანეთის მშობლებს, ჩვენ რაღაცა ხო, რაღაცა 18 წლის ასაკში აბსოლუტურად განსხვავდება მათი შვილი და თვითონ რომ აღხსენდებათ საკუთარი 18 წლის ასაკი როგორები იყვნენ, კი, რაღაც სხვა მსგავსებები არის ხო, რაღაც კონკრეტულ ქცევებში, მაგრამ ხვდებიან რომ საერთოდ სხვაგან არის მათი შვილი და წარმოდგენა არ აქვთ როგორ უნდა დაამყარონ მათთან კომუნიკაცია და ძირითადი გამოწვევა როგორც კი გარდატეხის ასაკი იწყება, ანუ ეს ყველაზე კრიტიკული ასაკი მოზარდის ცხოვრებაში, როდესაც პირველი აგურები იდება პიროვნების, ანუ ინდივიდ
ინდივიდუალიზაცია ხდება, ანუ ესეთქო მშობლების მიერ შექმნილი მე და უნდა შევქნა მე ჩემი საკუთარი მე, ანუ და მშობლებისგან უნდა გავცალკევდე და უნდა დამანებონ თავი და მე უნდა გადავწყვიტო ვინ ვარ მე. ეს თემა ხო ამ შემთხვევაში ეს არის ყველაზე მტკივნეული მშობლისთვისაც შვილისთვისაც და ამიტომ ვეძახით ამას აქვს მეორედ დაბადებას, რომელიც პირველი დაბადების მსგავსად როგორც შობიარობის პროცესი და შვილისთვის დაბადება არის მტკივნეული ფიზიკურად, ანალოგიურად მტკივნეულია გარდატეხისას კი, იმიტომ რომ მეორე დაბადება ხდება, იმიტომ რომ მოზარდმა უარი უნდა თქვა ყველაფერზე, რაც იქამდე ჩადეს მასში, აღზრდის პროცესში, იმიტომ რომ ეს მისია არ არის, ეს დედა მუთხრა რომ ეს სწორია, არასწორია, ეს ბებია მუთხრა, ეს მის განსარა აქვს ეს მისია და მან თავის აი სუფთა ხელებით უნდა დადოს ეს აგურები და აშენოს და თქვას რომ ეს მე ვარ, ეს მე მინდა, ეს მე არ მინდა, ეს მე მომწონს. ეს რა თქმა უნდა შეიძლება იგივე აგურები იყოს, რაც დედამ თავის როზე დადო, უბრალოდ მან უნდა დადოს. გადაფასება მოახდინოს. მანო კი, უნდა გადაამოწმოს, ექსპერიმენტი უნდა ჩაატაროს, ცოტა რისკზეც უნდა წავიდეს. ამიტომ ეს ასაკი, ეს ჭიპლარის გაწყვეტის ასაკი ყველაზე ისე ვთქვათ გარდამტეხია მოზარდის ცხოვრებაში და ამიტომ ამბობთ ხოლმე რომ მოზარდობა სანამ დაიწყება და მოზარდობის დასაწყისშივე თავაზობთ ხოლმე აი ეს ემოციური ინტელექტის ტრენინგებს როგორც მშობლებს ასევე ბავშვებს სტარტება უკვე და ძალიან კარგია გაუმარტივდეთ იმიტომ რომ ჯობია მოზარდობის დროსვე დაალაგდეს პიროვნების თავარი ეს იდენტობის კონკრეტული აგურები იმიტომ რომ მე როგორც დასრულ ასაკში ბევრად რთულია უკან დაბრუნება და აი ეს რეზინი რო ვახსენეთ ხო რომ მე აი ეგზისტენციალურ კრიზისებში ვატარებთ მე ცხოვრებას რომ რაღაცა მივდივართ და ისე ვიქვთ გავარც სადაც ვიყავით წლების წინ. არაფერი არ იცი. მაგრამ მე იმედი მაქვს რომ ამ გადაცემის მერე ბევრი რამ შეიძლება. მშობლები უსმენენ რა თქმა უნდა და ხშირად გვეხმიანებიან სხვადასხვა თემებთან მიმართებაში ინტერესი მაღალია ფსიქოლოგიის ფსიქოგანათლებასთან და ამას მივესალმები მე პირადად. სხვა შორს ეს გადაცემა ყო 5 წელია თითქმის გადის ეთერში და რომ ვადარებ, ანუ ბევრად მოთხოვნა ხო იზრდება და იზრდება. და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ როგორც შენც აღნიშნე, დღეს მშობლები მიხვდნენ, რომ აუცილებელია ფსიქოგანათლება, დღეს აღარ ითვლება სირცხვილად, რომ მიიღოთ, თუნდაც თეორიული ცოდნა და ბავშვის აღზრდა აღნიშნავს, რომ ბავშვი გააჩინე და უკვე იცი, ძალიან ბევრ რაღაცას უკავშირდება და ბუნებრივია ეს თვითშეფასება და სხვა პრობლემები, რომლებიც ბავშვებს მოზარდებს და უფროსთაობას აქვს, მოდის სწორედ ბავშვობიდან, აღზრდიდან და აუცილებელია, რომ ხშირად მოვისმინოთ ფსიქოგანათლებასთან დაკავშირებული რჩევები და რეკომენდაციები აღნიშნულთან დაკავშირებით. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ იყავით ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარით. ძალიან საინტერესო ისაუბრე. მე უკვე ჩვენს მსმენელს მომდევნო კვირაში ახალი თემით და ახალი სტუმრით ხვდები დროებით.